ისრულა აი. და მაინც ისრულა. კაი. ჭიდი მოვხსენი და აქედან გადავზომოთ 1 2 3 4 5 6 საათ 7 მეტრი. სამი ტყვია ვესროლე, ორი ახ მოხვდა, ერთი მოხვდა აი აქ დაბლა. აი ესეთი რაღაცა. უკან ხი აქვს და ხეს რომ მოხვდე ეს შეჭყილტე, ესენი შეჭრა. ასე რომ რო გითხრათ ჰაიდა არ იქა ძალიან მაგარი სასროლე და რაღაცა არ არის. ეს უბრალოდ გასართობად. ხო, სადმე რო გახვიდეთ, ამ მიზანში სროლასაც ვერ ისწავლთ, არის სპეციალური პისტოლეტები, პნევმატური, რომელიც მიზანში. ამის ვიდეო გვაქვს, ისე სამი ისე რა ქვია, პისტოლეტია ტირის, მიზანში სავარჯიშოა, სასილმაზეს. ხო. კი ბატონო, ეგეთი გვაქვს. ამისი მუღამი ისაა, რომ ნამდვილსა გავს, შეხედეთ.